ევრო კავშირის ზადარეს ჩილეს დასახმარებლად 3 მილიონი ევრო გამოყოს. განცხადება ამის შესახებ ევროკომისიის თავმჯდომარემ ხოსე მანუელ ბაროზომ გააკეთა. ევროკომისიასთან არსებული ჰუმანიტარული დახმარების დეპარტამენტი ზადარის ნებისმიერ მომენტში ჰუმანიტარული დახმარების გადაწყვეტილება მიიღოს, რომელიც პირველად ისაჭიროების მოთხოვნებს დააკმაყოფილებს, განაცხადა ბაროზომ. მისი თქმით, ევროკავშირი შეშფოთებულია ჩილეში მომხდარი ტრაგედიის გამო და ზადარის ქვეყნის ხელმძღვანელობას ნებისმიერი სახის დახმარება გაუწიოს.